მოგესალმებით, მე გახლავართ Oriflame საქართველოს პროდუქციის სპეციალისტი თამნა ნადიბაიძე და მე მინდა შემოგთავაზოთ მე-17 საახალწლო კატალოგის მიმოხილვა. ეს არის ამ წელიწადში ბოლო კატალოგი, უკვე გვიახლოვდება ყოველთვის საყვარელი, ისეთი დღესასწაული ახალი წელი, ამიტომ ამ კატალოგში არის ძალიან ბევრი საჩუქარი ახლობლებისთვის, მეგობრებისთვის, ნათესავებისთვის, ოჯახის წევრებისთვის. ჩვენ შევქმნით სპეციალური საიტი New Year-ი, სადაც შეგიძლიათ შებრძანდეთ და ადამიანს თავისი ხასიათიდან გამომდინარე, ტიპაჟიდან გამომდინარე შეურჩიოთ Oriflame-ის პორტფელიოდან მისთვის საყვარელი პროდუქტების ნაკრები. ასე რომ Oriflame-მა მოგიმზადათ ესეთი სიურპრიზი, შეგიძლიათ შეხვიდეთ, სასაჩუქრე ნაკრები გაუზიაროთ და გაუგზავნოთ თქვენ საყვარელ მეგობარს ან ოჯახის წევრს Facebook-ზე, აგრეთვე გაუგზავნოთ მასთან ერთად შესაძლებელი არის მისალოციფარათი შვედურ ენაზე და როდესაც ადამიანი ამ შვედურს დააკლიკებს, იგი უკვე ითარგმნება ქართულად და დაგაბრუნებთ ჩვენს Oriflame-ის საიტზე, რათა ეხლა მან აურჩიოს თავის ახლობლებს საჩუქარი. ეს საინტერესო ჩანაფიქრი აქვს კომპანიის მესვეურებს. მაშ ასე დავიწყოთ, ჩვენი მე-17 კატალოგი ფუნქციონირებს 9 დეკემბრიდან 28 დეკემბრის ჩათვლით და ძალიან ბევრი ნაკრებების შეძენა შეგიძლიათ ამ კატალოგში. პირველსავე გვერდებიდან ირკვევა, რომ შემოდის, ეს არის ლევანის საახალწლო შეფუთვით ჩვენი ტუში. განსაკუთრებულობა იმაში მდგომარეობს, ეს არის ტუში 5-1-ში, რომელსაც დამატებული აქვს სუპერ შავი პიგმენტი და შავი პიგმენტი საერთოდ ძალიან ესეთ სადღესასწაულო მაკიაჟს უხდება, იგი გამოკვეთავს თქვენს თვალის ფორმას, ყველანაირი თვალისფერს უხდება ეს შავი პიგმენტით, ულტრაშავი პიგმენტით გაჯერებული ტუში და განსაკუთრებით გამომხატველი მზერა, დაგრძელებული წამწამები, აპრეხილი, მოცულობა, ეს არის სუპერ ტუში, რომელსაც ყველას ურჩევდი ამ საახალწლოდ. ასეთი აქციაა შემოთავაზებული ამ კატალოგში, შეიძინე ახალი ტუში 8,99 ლარა და მიიღე მეორე სუპერ ტუში უკვე 5-1-ში ესეც 8,99 ლარად, ასე რომ ჩვენ 17 ლარად ორი სუპერ ტუშის შეძენა შეგვიძლია, რომელიც ერთი არის სიახლე და შავი პიგმენტით, მეორე არის ლეგენდა, რომელიც ყველაზე გაყიდვებში ყველაზე ლიდერი ტუშია და ყველაზე მოწონებული, ასე ვთქვათ, მომხმარებელთა მიერ. ასე რომ წარმატებულ გაყიდვებს გისურვებთ. თუ გადავალთ შემდეგ გვერდზე, ვნახავთ, რომ შემოდის აგრეთვე Divine Royal, ესეთი საინტერესო სუნამო ახალი და აქვე ვიტყვი, რომ საერთოდ Divine-ის სუნამოები ორია უკვე შემოსული თეთრი და ცისფერი და განსაკუთრებული სიყვარულით სარგებლობს ჩვენს მომხმარებლებს შორის. ეხლა შემოდის სწორედ სამეფო Divine და ეს არის ქალღმერთი, ვინც მას დაიცხამს. ეს არის დახვეწილი ფუფუნების მოყვარულე ქალბატონებისთვის. მის გულში ესე იხსნება სამეფო ამარილისი. ეს არის ძალიან დიდრული რომელიც ყვავის ზამთარშიც კი იგი ამ ეთერზეც იყენებდნენ, სწორედ ამარილისის ეთერზეც იყენებდნენ შუა საუკუნეებში ლუვრში სამეფო მეფის კარზე. ასე რომ ეს არის ძალიან ძვირფასი ეთერზეთი, შეეგებეთ ქალბატონებო, ჩვენ Royal Divines და იგი შემოთავაზებულია კატალოგში 28 და 99 ლარად, თუ შევიძენთ 50 ლარის შეკვეთი, თუ გავაკეთებთ 50 ლარის შეკვეთას ამ კატალოგიდან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე, ეს არის პარფიუმერული გარდერობი, რაც ნიშნავს იმას, რომ სუნამოს გარდა შემოდის აგრეთვე მისივე სურნელი ჩხაპის კრემი, მისივე სურნელი ტანის კრემი. ეს ნიშნავს იმას, რომ დილით თუ ჩვენ შხაპის შემდეგ დავიტანთ აი ამ საშუალებებს, მთელი დღე ერთ სურნელში ძალიან გამძლე სურნელით გვექნება დღის ბოლომდე და რამდენიმე დღეც კი გასტანს ეს სურნელი ჩვენს ტანსაცმელს, ჩვენს სხეულს, ჩვენს თმას, ასე რომ
გირჩევთ რომ შეიძინოთ მთლიანად პარფიუმერული გარდერობი, რომელიც საახალწლოდ კომპანიამ შემოგთავაზა. ეს ნაკრები შხაპის კრემი პლუს ტანის კრემი შეგიძლიათ შეიძინოთ ცალ-ცალკე, შეგიძლიათ შეიძინოთ ნაკრების სახით სულ რაღაც 1699 ლარად. და დრაივერი ჩვენი კატალოგის ეს გახლავთ სადღესასწაულო სუფრა, რომელიც შვედურობას განასახიერებს, ორნამენტები შვედურია, განსაკუთრებით მოდურია წელს წითელი ფერი და სწორედ ეს სუფრა წითელ ფერშია გადაწყვეტილი, ძალიან მდიდრული ორნამენტებით და მაგიდის გადასაფარებელი შეგიძლიათ შეიძინოთ საახალწლო 40 ლარად, 25 ლარის შეკვეთისას ამ კატალოგიდან. მისი სიგრძე არის 2 მეტრი, სიგანე არის 155 სანტიმეტრი, საკმაოდ დიდი მოცულობის და მისი ფასი 80 ლარია და თქვენ როცა შეგიძლიათ 40 ლარად შეძენა 50%-იან ფასდაკლებას გთავაზობენ. აქვე კი ეს საჩუქარი შევიძინე და შემიძლია სასაჩუქრე ჩვენს ლამაზ ჩანთაში მოვათავსო. ჩვენი ჩანთები, ვინც ნახა წინა კატალოგში იყო შემოთავაზებული, ყველა აქტოვანებულია ჩემი ჩათვლით, იმდენად ლამაზი ჩანთები შემოვიდა სამფერში. და ჩვენ შეგვიძლია რომ ეს ჩანთა მივიღოთ ლარდა 99 თეთრად ნებისმიერი 25 ლარის პროდუქციის შეკვეთიდან ამ კატალოგში. ძალიან ბევრი ნაკრები შემოდის აგრეთვე სასაჩუქრე, მე ამაზე აღარ გავჩერდები, უბრალოდ გადავავლოთ თვალი რა ნაკრებებია, ეს გახლავთ Load Up, ესეთი სერია, რომელიც არის შხაპის კრემი და ამავდროულად არის ტანის ლოსიონი მისასხურებელი და ეს არის საკმაოდ ძვირფასი ბუნებრივ ეთერზეთებზე დამზადებული სერია და ნაკრები 17 ლარი შეგიძლიათ შეიძინოთ ეს ნაკრები ნებისმიერი პროდუქტის ამ კატალოგიდან შეძენისას. აგრეთვე მამაკაცის ნაკრები შემოდის, ეს არის ლიდერ, ესეთი საინტერესო სუნამო მამაკაცის, რომელსაც ხის და არომატული სურნელი გაყობა და კედარის აკორდი უკეთებს შლეიფს და აგრეთვე პირის საპარსი ქაფი შედის ნაკრებში, რომელიც შეიცავს ნახშირს, რაც მამაკაცის სახესკანის აღდგენას ემსახურება პარსვის შემდგომ, მის დატენიანებას და ნაოჭების გასწორებას. ეს ნაკრები ღირს 22 ლარი ნებისმიერი შენაძენიდან ამ კატალოგის დროს. ესეთი საინტერესო აქციაა შემოთავაზებული, მივაქციოთ ყურადღება ამ კატალოგში. თუ ჩვენ შევიძენთ 25 ლარის პროდუქციას მე-17 კატალოგში, 25 ლარის შეკვეთას განვათავსებთ პირველ კატალოგში 2020 წლის, ჩვენ შეგვიძლია 2020 წლის მეორე კატალოგში მივიღოთ საკმაოდ სუპერ დიდი ფასდაკლება ჩვენთვის საყვარელ სამ პროდუქტზე. ეს გახლავთ Wellness-ის ომეგა-3 და ომეგა-6-ის კაფსულები, ეს გახლავთ Love Potion, ყველასთვის უსაყვარლესი, ყველაზე სექსუალური სუნამო, რომელიც ფერამონებს შეიცავს და საპირისპირო სქენს იზიდავს, კი განსაკუთრებით ესეთი საყვარელი სურნელია, ეს არის ყავის, ხის, ბუხრის, ტყავის, აღმოსავლური მოტკბოს სურნელით გამოირჩევა, რომელსაც აი შოკოლადის შლეიფი გასდევს და აგრეთვე ღამის ნიღაბინოვიჯის, რომელიც ღამის ძილის წინ უნდა წავისვათ, მთელი ღამის მანძილზე დავიტოვოთ სახეზე და დილით შეგვიძლია ჩამოვიბანოთ, ჩვენი სახისკანი არის აბსოლუტურად მზინვარე, განახლებული, აღდგენილი და დატენიანებული. აი სწორედ ეს საინტერესო პროდუქტები შეგიძლიათ საკმაოდ დიდი ფასდაკლებით შეიძინოთ მეორე კატალოგში უკვე და მე მოგიწოდებთ რომ გააკეთოთ შეკვეთა აქციის პირობები, იმიტომ რომ ეს არის პროდუქტები, რომელზეც ფასდაკლება თითქმის მთელი წლის მანძილზე არ არის ხოლმე. შეიძლება ერთხელ ან ორჯერ მთელი წლის მანძილზე იყოს ფასდაკლება და ასეთი დიდრული შემოთავაზება საერთოდ არ ქონია, ამიტომ თქვენი გადასაწყვეტია რას იზამთ, მაგრამ ძალიან დიდრულია მართლა ეს შემოთავაზება ჩემი აზრით. აქვე გრძელდება ესეთი გაყიდვები ქალბატონებისთვის და მამაკაცისთვის ნაკრების შეთავაზება, ამაზე აღარ გავჩერდები, იმიტომ რომ წინა კატალოგში დეტალურად ვილაპარაკეთ. შემოდის ახალი ნაკრები, ეს გახლავთ Miss ჯორდანი მოგეხსენებათ, რომ ეს არის GG, ჩვენი საყვარელი ხაზი ფუფუნება ქალბატონებისთვის და მამაკაცებისთვის.
და ეს მის ჯორდანი საკმაოდ წარმატებული ესეთი პარფიუმერული წყალია, რომელსაც ყვავილოვანი ხილის, მანგოს, ნეროლის, წითელი წიწაკას ესეთი სურნელი გასდევს და აგრეთვე მისი დეზოდორანტი, ესეთი სასაჩუქრე ნაკრებში საკმაოდ ძვირფასი საჩუქარია ჩემი აზრით, მით უმეტეს ოქროსფერ ყუთში არის შეფუთული, 51 და 99 ლარად არის წარმოდგენილი. აქვე ჯიჯი მამაკაცებისთვის რასაკვირველია ზრდასრული, მოწიფული, დახვეწილი, წარმატებული, თავის თავში დარწმუნებული მამაკაცისთვის ჯორდანი გოლდი ნამდვილად მისწრება. აგრეთვე ხის პიკანტური ნოტები, ბერგამოტრი და შავი წიწაკა და ვეტივერი, ეს არის ესეთი აღმოსავლურ სურნელში გადის ესეც, რომელსაც ესეთი შლეიფი მიყვება, ძალიან პარფიუმია ეს სუნამოც და ესეთი მოტკბო ზამთრის სურნელია, ნამდვილად ასე რომ შეგიძლიათ შეუძინოთ და აჩუქოთ თქვენ საყვარელ მამაკაცებს 50 ლარად ეს ნაკრები. აქვე შემოდის ეკლატის ნაკრები, ქალბატონებისთვის და მამაკაცებისთვის ამ სერიაზე ბევრს არ ვილაპარაკებ. ეს არის ეკლატი ხაზი, ბრენდი, რომელზეც ძალიან ბევრი შეიძლება ვილაპარაკო და რომელიც ერთ-ერთი კი არ ვიტყოდი, ყველაზე გაყიდვადი არის პარფიუმერიას შორის, იმიტომ რომ ეს დასკვნა გაკეთებული გვაქვს ციფრებიდან ჩვენ, ასე რომ ეკლატის სუნამოები, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის 4-5 არის თითოეულ ხაზში შემოსული. სულ ახლახანს წინა კატალოგში შემოვიდა მამაკაცისთვის უკვე ეკლატის ახალი სუნამო, ასე რომ ამას ბევრი ლაპარაკი ჩემგან არ ჭირდება, შეგიძლიათ ეს ნაკრებები შეიძინოთ 45 და 50 თეთრად თქვენი საყვარელი ადამიანებისთვის. აქ არის აგრეთვე შემოთავაზებული ნაკრები, აგრეთვე არის ნაკრები, აქ შეგვიძლია ნაკრების სახით შევიძინოთ, შეგვიძლია ცალ-ცალკე შევიძინოთ, მამაკაცების საინტერესო პროდუქტებია შემოთავაზებული. დიდი ფასდაკლება არის ჩემს საყვარელ პროდუქტზე, ეს არის ჯორდანი გოლდის ტონალური ანტიასაკობრივი, რომელიც შეიცავს ვულკანური წარმოშობის მინერალებს, ვულკანი ეტნადან, რომელსაც მოაგროვებენ და შემდეგ ამუშავებენ და სწორედ ამ ტონალურში ურევენ. ეს არის ახალგაზრდავებს კანს, ბზინვარებას ანიჭებს, ნაოჭებს ასწორებს, კვებავს სახის კანს, იცავს SPF 15-ით დაბინძურებისგან და გამოსხივებისგან. მოკლედ ფანტასტიკური ტონალური ფუძია, ეს გახლავთ ჯორდანი გოლდი, რომელიც არის SPF დაცვით, ასე რომ მისი ფასი არის ტონალური ფუძე 27 და 59 ლარად. 50%-იანი ფასდაკლება იჩქარეთ, არ ვიცი, საუკეთესო ფასია, რაც მინახავს ამ ტონალურზე შემოთავაზებული. აგრეთვე ჩვენი ტუჩსაცხები ჯორდანი გოლდის ექსკლუზიური ბუდით, იმიტომ რომ ეს საუველირო სახლს შეუკვეთეს სპეციალურად ჯორდანის ტუჩსაცხისთვის ეს ბუდე და ექსკლუზივი არის, მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ, მხოლოდ ორიფლეიმში ესეთი ულამაზესი ტუჩსაცხე, სხვაგან ვერსად ვერ იშოვით და ფასებით შესაბამისია. ჩვენი ბურთულიანი რუმიანები, რომელზეც ბევრს არ ვილაპარაკებ, აგრეთვე რომელიც იტალიაში ხელით მზადდება, რომელიც გამოწვას, შემდეგ უკვე ხელით, როდესაც ბურთულები მზადდება, შემდეგ უკვე გამოწვა ხდება მისი, ეს არის საუკეთესო ბურთულები, რომელიც დიდხანს მიყვება, საუკეთესო ფერზე სვამს ჩვენ სახეს, ამავდროულად 4 შეფერილობა არის შერეული და ჩვენ შეგვიძლია რომ აბსოლუტურად მთელი სახის კორექტირება გავიკეთოთ ამ 4 ფერის ბურთულებიდან გამომდინარე, შეგვიძლია ვარდისფერი, ჰაილაითერათაც ვიხმაროთ, შეგვიძლია მუქი ბრონზატორით ცალკე დავსვათ, აი არის შემოთავაზებული ბურთულები, რომელიც ეს არის ულამაზესი, რომელსაც პუდრის ეფექტი აქვს, მთლიანად თუ გადაусმევთ აი ამას ფუნჯს, პუდრის მთლიანი დაფარვაა სახის ფანტასტიკური, რომელზეც უკვე შეგვიძლია სხვადასხვა ფერის კორექტირება გავაკეთოთ. სწორედ ეს ფერუმარილები არის 26 და 99 ლარად შემოთავაზებული, რასაც ძალიან კარგი ფასია. ასე რომ საჩუქრა და თქვენთვისაც შეგიძლიათ შეიძინოთ. არის სხვადასხვა ნაკრებები, Royal Velvet-ის სერია, რომელსაც გვერდსვერაული 40%-იანი ფასდაკლებით არის შემოთავაზებული, მთლიანი სერია, ნუ ეს კაფსულები საოცარი, ოვალის დაჭიმვას ემსახურება, ნაოჭების გასწორებას, ეს არის საოცარი კაფსულები, ჩემი საყვარელი კაფსულები და მეგონა რომ გავიდა საერთოდ კატალოგიდან და ახთოვანებული ვარ რომ ნახე კატალოგში, ძალიან მიხარია და აქ არის მთლიანი
სერია შემოთავაზებული დღის საცხი, ღამის საცხი, თავისი გამწმენდები უნიკალური, რომელიც ირისის ფლავონოიდებს შეიცავს, რომელიც სახის კანს აღადგენს, კოლაგენს და ელასტინს აქტიურებს, ნაოჭებს ავსებს, ასე რომ ბევრი რომ არ ვილაპარაკო, ეს საყვარელი სერია სუპერ ფასად არის შემოთავაზებული კატალოგში. ჩვენი ელეოს სერია აგრეთვე ნაკრების სახით ყველაზე საუკეთესო თმის მოლა თავისი ეთერზეთებით. და ტუჩსაცხები ძალიან ბევრი მოდური ნებისმიერი ფერის, ნებისმიერი სტრუქტურის, აგრეთვე მაკიაჟისთვის განკუთვნილი ნებისმიერი ჩრდვილი, თვალის ლაინერი თუ ფანქარი, ტუჩის ფანქარი, სხვადასხვა ტუში, სხვადასხვა ფორმის, სხვადასხვა ფუნჯით ну არ ვიცი სუპერ შემოთავაზება ყველაფერზე არის ფასდაკლება ამ კატალოგში აი აქ შევჩერდი ძალიან ბევრი შემოთავაზება იყო და ეს არის გვერდი რომლის შეძენისაც შეგიძლიათ სწორედ აი მხოლოდ ამ პროდუქტებით ფანტასტიკური მაკიაჟი გაიკეთოთ ეს არის ფუძე რომელიც საუკეთესოა ბზინვარებას პოპს და ამავდროულად ხიმიან კანზე გადასარევად ჯდება და ტონალური ხანგრძლივი მოქმედების 25 საათიანი დაფარვით აგრეთვე არის შემოთავაზებული აი ესეთი სპრეი, რომელიც გარდა იმისა, რომ 25 საათიანი დაფარვა აქვს, შეგვიძლია რომ შემდეგ ჩვენ ეს სპრეი აი ესე მივიპყუროთ და საოცრად შრება ჩვენ სახეზე ტონალური ჯდება და არ ვიცი, სანამ ჩვენ თვითონ არ მოვიშორებთ, ეს სპრეი აფიქსირებს ჩვენ სახის კანზე სწორედ მაკიაჟს. ძალიან საინტერესო სპრეია, ვისაც გამოგიყენებთ, ალბათ გეცოდინებათ და მე აქვე მინდა 50%-იანი ფასდაკლებით შემოგთავაზოთ, ეს არის კორექტორი 25 საათიანი მდგრადობით ძალიან მაგარი კორექტორია თვალის გარშემო განსაკუთრებით ძალიან კარგია და ნაოჭებზე და მიმიკურ ნაოჭებზე და SPF 20-ით ზივან ცხიმიანი კანისთვის გამაღიავებელი ტონალური ფუძე რომელიც 8 საათიანი მდგრადობით გამოირჩევა 50%-იანი ფასდაკლებით შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენი სასიქადულო ლაკები საკმაოდ დიდი ფასდაკლებით თქვენ შეგიძლიათ ფერთა პალიტრაში არჩიოთ აქ არის უამრავი პროდუქტები აქვე წარმოდგენილია ჯორდანის პროდუქცია რომელიც წინა კატალოგში შემოვიდა მაგალითად ტუში სიახლე აგრეთვე წარმოდგენილია ჯორდანის გამომწვარი აი ესეთი თვალის კრემები და ჩვენი ტუში შეგვიძლია წარმოადგინოთ 15 და 99 ლარად ნებისმიერი პროდუქტის შეძენიდან ამ კატალოგიდან საკმაოდ დიდი ფასდაკლებაც არის გაკეთებული ტუშზე ჯორდანის სხვა პროდუქტებზე ძალიან დიდი ფასდაკლებაა და რა საკვირველია ჩვენი მოდური აქსესუარები საათის სიახლე რომელიც ამ კატალოგში შემოდის დაგვემატა კიდე საინტერესო ქუდი და თავისი საახალწლო საყურეები ესეთი მოდური აქსესუარებით აი ეს გვერდი დაგვემატა კიდე თავისი სიახლეებით თავისი მოდური აქსესუარებით ხოლო დანარჩენი აქსესუარები წინა კატალოგში უკვე ვიხილეთ ჩამოვწერეთ ვიზუალურად ვნახეთ მოვსინჯეთ ის კი არა საწყობში არც ერთი ცალი აღარ დარჩა მინდა გითხრათ და ახლიდან შეივსო საწყობი და აი შეგიძლიათ ეს ჩვენი მოდური აქსესუარები ნახოთ და აგრეთვე აი ესეთი ჩვენი ჯორდანი გოლდის Essence Sensual რომელიც წინა კატალოგში შემოვიდა და საუკეთესო ესეთი გრადობით გამოირჩევა და რომელიც ჩვენთვის სპეციალურად Oriflame-ისთვის დაპატენტებული ნოტით გამოირჩევა ეს არის Essence ანუ მწარე ფორთოხლის ნოტი რომელსაც თითქმის ყველა ჯორდანი გოლდის სუნამოები შეიცავს. ეს განსაკუთრებული პარფიუმია ჩვენთვის, იმიტომ რომ მას საოცრად კანზე მიტანისას შეგვიძლია რომ წვეთი შეეხოს ყელზე, ეს არის ძალიან სექსუალური, ეს არის ყველაზე ესეთი ინტიმური შეხება, ასე რომ ქალბატონებს გირჩევთ საოცრად გამორჩეული სუნამო შეიძინოთ. ეს არის 30 მმ-იანი ფლაკონი. რაც მთავარია, კატალოგში არ არის აღნიშნული და აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი მოდელი
ეს არის თაკო ნაცვლიშვილი, რომელიც საკმაოდ წამყვანი მსოფლიო ბრენდების სახე არის დღესდღეობით, უკეთებს მას რეკლამას, უბრალოდ აქ არ არის მითითებული, რომ ეს არის თაკო ნაცვლიშვილი და ჩვენ აქტიურად ამაზე ვლაპარაკობთ, საიტზეც გვიწერია, წერილსაც ვაგზავნით, ჩვენი ტელეგრამის ჩატშიც აქტიურად ვდებთ უკვე ამ ინფორმაციას, ასე რომ შეგიძლიათ იამაყოთ იმით, რომ თაკო არის ორიფლეიმის სახე, რომელიც არმანის სახეა ამავდროულად და ჩვენთან ორიფლეიმში ესეთი საინტერესო სუნამო წარადგინა. ჩვენი პოზესი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სუნამოა ქალბატონებისთვისაც და მამაკაცებისთვისაც, თავიანთი მამაკაცის პოზესი, არც ყვავილოვან სუნამოების ჩამოვრჩებით აქვეა წარმოდგენილი. და საკმაოდ დიდი ფასდაკლებით, აი როგორც გითხარით, ეკლად სტაილ, რომელიც წინა კატალოგებში შემოვიდა, ეს არის ძალიან დახვეწილი სუნამო, რომელიც ორი სერიოზული ცხვირი პარფიუმერის მიერ არის შექმნილი. ეს გახლავთ ემილი კოპერმანი და ელეონორ მასნე და თეთრი ზამბახის ყვავილი იხსნება გულში, დახვეწილი ტყავის ელექსირი და როზმარინის ცოცხალი და სურნელოვანი ნოტები. Este საინტერესო წარდგენა აქ ამ სუნამოს და ძალიან მოეწონათ ხოდაშორის მამაკაცებს გავასინჯეთ აქ, ასე რომ რეკლამის სახით 113 ლარი ღირს და 64 და 50 არის შემოთავაზებული ამ კატალოგში. აი სწორედ მამაკაცის პოზესი, რომელზეც ვლაპარაკობთ, ესეც საკმაოდ დიდი ფასდაკლებით არის, რომელიც ძალიან უყვართ მამაკაცებს. აქვე შემოთავაზებულია მამაკაცის თითქმის ყველა სუნამო ფასდაკლებით, უმეტესობა მაინც და მამაკაცის კომპლექსური მოვლა ნოვეიჯი, ასეთი საახალწლო შეფუთვაში, რომელიც საახალწლო თქვენ საყვარელ მეუღლეს შეგიძლიათ აჩუქოთ, რა არის იმაზე კარგი, როდესაც თქვენი მეუღლე, ასე ვთქვათ, ნაბახუსებზე ძალიან სასიამოვნოდ გამოიყურება, არ აქვს შესიებული სახე, ორ წუთში ფორმაში მოვა, ნაოჭები გაუქრება, სახისკანი ბზინვარი აქვს და ახალგაზრდავებულია. მე მგონი არაფერი, ამაზე სასიამოვნო ქალბატონისთვის არაფერი არ იქნება ახალ წელს გაღვიძებულზე, ასე რომ შეუძლიათ მამაკაცებს ნაკრები თქვენ საყვარელ ადამიანებს და თქვენ ამ შედეგს კომპლექსური მოხმარებისას აუცილებლად მიიღებთ. ასეთი საინტერესო შემოთავაზებაა კატალოგში, ჩვენი ველნესი, ჩვენი ანტიოქსიდანტი, ჩვენი ანტიოქსიდანტი, ეს არის კომპლექსი, შვედური სილამაზის კომპლექსი, როგორც ვეძახით ხოლმე, ასტაქსანტინი, შემოთავაზებულია საკმაოდ ფასდაკლებით, 71 ლარია მისი ფასი და 57 ლარად არის შემოთავაზებული. ეს არის ის გამონაკლისი, როდესაც ველნეს პროდუქტებზე გვთავაზობენ ფასდაკლებას. როგორც წესი, ველნეს პროდუქტებზე ძალიან იშვიათად არის ხოლმე ფასდაკლება, იმიტომ რომ იმდენად ფანტასტიკური გაყიდვები აქვს ისედაც, იმდენად საკმაოდ მისაღებ ფასშია ეს ჩვენი უნიკალური, ნატურალური პროდუქცია, რომ ფასდაკლება არ ჭირდება მას, თავის თვითონ ყიდის თავის თავს. ამ შემთხვევაში საახალწლოდ შემოთავაზებულია სწორედ ჩვენი ანტიოქსიდანტი, ჩვენი ასტაქსანტინი პლუს მოცვის ექსტრაქტით და ეს არის იმუნური სისტემის აღდგენა, დაცვა, გაძლიერება, იგი აქტიურად ებრძვის სწორედ თავისუფალ რადიკალებს, მოლეკულებს, რომელიც ადამიანის ორგანოში ანგრევენ ცოცხალ ნორმალურ უჯრედებს და იწვევენ სხვადასხვა დაავადებას და ურტყამენ სწორედ იმ ჩვენი იმ ერთ-ერთ ორგანოს, რომელიც ყველაზე სუსტი გვაქვს, თვითონ ამოარჩევს ამას თავისუფალი რადიკალი. რაც შეეხება თვითონ აი ამ ასტაქსანტინს, ეს ასტაქსანტინი, როდესაც მივიღებთ, ესე აპკივით გადაეკრება სწორედ ამ დაზიანებულ უჯრედებს და არ აძლევს საშუალებას თავისუფალ რადიკალებს, რომ შეიჭრან და დაანგრიონ ეს უჯრედები, ანუ გამოიწვიონ უჯრედების ნგრევის შედეგად სხვადასხვა დაავადებები. პირველ რიგში ვიტყოდი, რომ ეს არის სწორედ სიმსივნური დაავადებები, ეს არის სწორედ მძიმე შაქრიანი დიაბეტი და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის ძალიან მაღალი დაცვა, ანტიოქსიდანტური დაცვა ჩვენი ველნეს პროდუქტის, ასტაქსანტინის და საკმაოდ
მისაღებ ფასად, ასე რომ გირჩევთ შეიძინო და ურჩიოთ სხვასაც. აქვე წარმოდგენილია ჩვენი wellness პროდუქტები. თქვენ შეგიძლიათ გამოწერის პროგრამაში ჩაჯდეთ და მეოთხე პროდუქტი მიიღოთ უფასოდ. თქვენ შეგიძლიათ ჩაერთოთ ჩვენს wellness live plus-ის გამოწერაში, რომელშიც შედის wellness pack plus ჩვენი საყვარელი კოქტეილი და აგრეთვე მეორე გამოწერის პროგრამაში არის wellness pack, ჩვენი საყვარელი კოქტეილი plus სუპი. ასე რომ მეოთხე ნაბიჯზე თქვენ მიიღებთ უფასოდ ამ ნაკრებს და ბონუს ქულები დაგეწერებათ, მაგრამ ფასს არ გადაიხდით. მეხუთე შეკვეთიდან კი თქვენ 30%-იანი ფასდაკლებით მიიღებთ ამ ნაკრებებს უკვე იმ დონემდე, სანამ ერთ-ერთ გამოწერის პროგრამას არ ჩააგდებთ. ასე რომ შეგიძლიათ მთელი წელი 30%-იანი ფასდაკლებით იწეროთ უკვე ეს ნაკრები. აქვე დავაკონკრეტებ, რომ wellness live plus-ის გამოწერისას, როგორც თქვენ ბიზნეს პარტნიორს -25%-იანი ფასდაკლება გეკუთვნით ყოველ გამოწერისას, მეოთხე ნაბიჯზე უფასოა და საჩუქარია, მეხუთე ნაბიჯზე კი -25%-იან ფასს კიდევ აკლდება -30%. ასე რომ 55%-იანი ფასდაკლებით იღებთ უკვე ამ ნაკრებს. ეს არის საოცრება, ძალიან დაბალ ფასად გამოდის, შეიძინეთ, შესთავაზეთ ახლობებს, ჩართეთ გამოწერის პროგრამაში და გააცანით თუ რა შესაძლებლობები აქვს სწორედ ჩვენს wellness ხაზს. აქვეა წარმოდგენილი ჩვენი კალციუმი, D ვიტამინით, რომელიც 30 აბია და აუცილებელია გითხრათ, რომ ეს აბები არის საღეჭი და არა გადასაყლაპი, არამედ ჩავწუწნოთ ან ჩავღეჭოთ, საკმაოდ დიდი აბია და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ სწორედ პირის ღრუში შეწოვა სხვანაირად ხდება, კუჭში მისი შეწოვა სხვანაირად ხდება და მოხმარების წესებიდან გამომდინარე მაქსიმალური შედეგი რომ ვიღოთ, საჭირო არის მოხმარების წესები დავიცვათ. რაც შეეხება ჩვენი სახისმოვლის საშუალებებს, ნოვეჯის უნიკალურ საშუალებებს, ამ შემთხვევაში ყურადღება მინდა გავამახვილო, ეს არის სიციცლის საწინააღმდეგო ჩვენი კრემი და ამავდროულად განმაახლებელი პილინგის სახის კანისთვის. ეს არის სწორედ სიციცლის საწინააღმდეგო, მოგიხსენებათ, რომ ძალიან ბევრ ქალბატონს ეს კაპილარული სიცითლე აწუხებს და ზამთარში მწვავდება ხოლმე, იმიტომ რომ სიცივე მისთვის ძალიან დიდი მტერია, ისევე როგორც ძალიან აქტიურად 40 გრადუსიანი მზე ზაფხულის, ამიტომ შეგვიძლია მოვიხმაროთ ეს კრემი და რას აკეთებს? იგი წაბლის ექსტრაქცია დამყარებული, შეიცავს წაბლის ექსტრაქტს და იგი აუმჯობესებს სახის ფერს, შეიცავს ოდნავ ტონალურ შეფერილობას, რომელიც გარდა იმისა, რომ ავიწროებს სისხლძარღვებს და არ ჩანს სახის კანზე, ამავდროულად ტონალური შეფერილობითაც სახი არის ერთ ფერზე. იმდენად საუკეთესო შედეგი აქვს, რომ არ ვიცი, გაოცებული ვიყავით პირველსავე წასმინდა სწორედ ამ ნოვეიჯის სახის ციცის საწინააღმდეგო საცხის შედეგით. მოსინჯეთ თქვენ, ვისაც ეს პრობლემური კანი გააქვთ. და ძალიან დიდი შემოთავაზება მინდა გაგახაროთ, რომ ჩვენს ნოვეიჯის დღის საცხებზე ყველა სერიაზე გვაქვს საკმაოდ დიდი ფასდაკლება. დღის საცხზე ეს არის ანტიპიგმენტური დღის საცხი, ეს გახლავთ True Perfection 25+ დღის საცხი, ეს არის ეკოლაგენი 30+ დღის საცხი, Ultimate Lift 40+ დღის საცხი და Time Restore 50+ დღის საცხი. დიახ, საკმაოდ დიდი ფასდაკლება არის დღის საცხის კრემებზე. თითქმის კი არა ყველა ასაკის ქალბატონისთვის, ამიტომ გამოიყენეთ, გაუკეთეთ საჩუქარი საკუთარ თავს ან გაუკეთეთ მეგობარს საჩუქარი. ხოლო აქვე შემოთავაზება არის თლიანად ნაკრებს და სასაჩუქრე ყუთით მიიღებთ ამ ნაკრებს. მინდა გითხრათ, რომ ულამაზესია სასაჩუქრე ყუთი, ძალიან მომეწონა და აქვე შეგახსენებთ, რომ ნაკრები 7-ჯერ მეტ ეფექტს იძლევა, ვიდრე თითოეული სახისმოვლის საშუალება ცალ-ცალკე აღებული. ამიტომ ძლიერი ეფექტისთვის თქვენ შეგიძლიათ ნაკრების სახით შეიძინოთ ჩვენი სახისმოვლის საშუალებები. აქვე წარმოდგენილია ოპტიმალსის ყველანაირი სერია საკმაოდ დიდი ფასდაკლებით, ყველანაირი სახის კანზე გათვლით, ეს არის ცხიმიანი, ნორმალური, მშრალი სახის კანი, პრობლემური სახის კანი და ყველაზე ესეთი დიდი, საკმაოდ დიდი ფასდაკლება არის უკვე წარმოდგენილი ანტიასაკობრივ ოპტიმალსის სერიაზე.
მე თქვენ აღარ შეგაწუხებთ თითოეულ ამ პროდუქტზე ლაპარაკით, იმიტომ რომ ვცნობთ უკვე რამხელა დიდი ფასდაკლებებია შემოთავაზებული ჩვენი ტანისმოვლის საშუალებებზე, ყოველდღიური გამოყენების საშუალებებზე, საბავშვო სერიაზე მინდა ორიოდე სიტყვა ვთქვა, იმიტომ რომ სწორედ ჩვენი ქველმოქმედებიდან გამომდინარე თითოეული პროდუქტის შეძენისას 50 თეთრი ჩამოგეჭრებათ და მიუსაფარ ბავშვთა სახლებს გადაერიცხებათ, ამიტომ შეიძლება სულაც არ გჭირდებათ, მაგრამ თქვენ შეკვეთას მიაყოლეთ საბავშვო პროდუქტი, რათა ჩვენმა მზრუნველმა მოკლებულმა ბავშვებმა საახალწლო ძალიან გაიხარონ და ძალიან ბევრი საჩუქარი მიიღონ. ასე რომ აი ამ საბავშვო გვერდებს განსაკუთრებული დატვირთვა აქვთ ამ კატალოგში. აი აქ არის თვისმოვლის ნაკრებები, ძალიან სასიამოვნო და აი რასაც გეუბნებოდით ოპტიმალსის ანტიასაკობრივი სახის კრემის სერია, სახის მოვლის სერია 50%-იანი ფასდაკლებით, რომელიც ესე აქტუალურია, რომელიც ჰიალურონის მჟავას შეიცავს, რომელიც კოფეინს შეიცავს და ჩვენ სახის კანს საკმაოდ კარგად აღადგენს და ნაოჭებს ასწორებს. აი ეს 50%-იანი ფასდაკლებებია თითქმის ტანისმოვლის ყველა საშუალებებზე, საახალწლო სერიების შემოთავაზებაა და აქვე მინდა სიახლე დავაანონსო, ეს გახლავთ ესეთი საახალწლო სიახლე, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ იგი შეიცავს ესეთი ვანილის სურნელს, ვანილის და დარიჩინის სურნელი. მოგეხსენებათ, რომ ეს არის საახალწლო სურნელი, ყოველთვის, როდესაც ესეთ საახალწლო საშობაო კვერებს აცხობენ ხოლმე, ეს სურნელი წარმოგვიდგება ყველას, ამიტომ ძალიან სასიამოვნო სურნელი აქვს ამ პროდუქტებს, შობას გვახსენებს, ახალწელს გვახსენებს, ასე რომ შეგიძლიათ შეიძინოთ აბაზანაში ინებივროთ ან მოირგოთ ეს ხელის კრემი ამ სურნელით. და რასაკვირველია ჩვენი tender care ამაზე ბევრს აღარ ვილაპარაკებ, საუკეთესო ფასად შემოთავაზებული გარგრის ესენციით, რომელიც მართლაც საოცარი სურნელი აქვს, აი მოვიხიბლე, საახალწლო, სასიამოვნო და რაღაცა ისეთი ამაღლებულ განწყობაზე გაყენებს. ძალიან მომეწონა ეს სურნელი, რეკლამას უკეთებ, ასე რომ შეიძინეთ. ჩვენი Discovery სერია ბოლო გვერდის, მოგეხსენებათ, რომ ბოლო გვერდი ლაპარაკობს და ყიდის ყველაზე მეც, იმიტომ რომ ვიზუალიზაცია ხდება თითოეულ ადამიანში ამ გვერდის. აქ არის საკმაოდ დაბალი ფასები Discovery-ს, ტანისმოვლის, შხაპის სხვადასხვა საშუალებებზე. უდაბლესი ფასია 4 და 59, ნუ მე ეს არ ვიცი, 25% რომ გამოვაკლო კიდე ძალიან დაბალ ფასად არის შემოთავაზებული, იაქტიურეთ და იყავით ჩვენთან ერთად. მე კი მინდა დაგემშვიდობოთ, ფანტასტიკური წარმატებული გაყიდვები გისურვოთ სწორედ მე-17 კატალოგში, წინასწარ მოგილოცოთ კიდევ ახალი წელი, შობა და ყველაფერი საუკეთესო ვუსურვოთ თქვენს ოჯახებს. მომავალ შეხვედრამდე.